ეს თავისუფალ სივრცეში არსებული ჟესტური ენის სწავლების ალტერნატიული სკოლაა, რომლის ფარგლებში უკვე 100-ზე მეტმა ადამიანმა შეისწავლა კომუნიკაციის შესაბამისი ფორმა. სამოყვარულო დონეზე ჟესტური ენის დაუფლების მსურველი ბევრია. Ყავს საჯარო უწყების წარმომადგენლები, ისეთი როგორიცაა იუსტიციის სახლის თანამშრომლები, სამედიცინო დაწესებულების თანამშრომლები, ასევე ყავს მუზეუმის, ბიბლიოთეკის. ეს თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ ეს სივრცეები აწინ რაღაც დონეზე უკვე სმენის ამ მქონეებისთვის ხელმისაწვდომი გახდება. სხვადასხვა სახელმწიფო უწყების თუ დაწესებულების წარმომადგენლების მონაწილეობა ჟესტური ენის შესწავლის პროცესში აუცილებელია, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია ფსიქოლოგების, სპეცპედაგოგებისა და მომიჩნევე პროფესიის პირთა აქტიურობაც. თუ ადრე იყო ინტერესი ძირითადად ბავშვების, ეხლა უკვე ყავს საკმაოდ კარგი ჯგუფი, გამომდინარე ქედა, რომ ყავს ფსიქოლოგები, ყავს სპეცპედაგოგები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ დაინახეს თავი ჯგუფში საჭიროებები იმ ბავშვებისთვის, ვინც ვერ მოახერხა თავის დროზე თბილისში ანუ სპეცსკოლაში წასვლა და დარჩნენ აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, განათლების გარეშე. ჩემი მოსწავლეები არის ნაწილობრივ სმენის არ მქონე. იქვე დამებადა აზრი, რომ სმენის არ მქონე მოსწავლესთან რომ მქონდეს შეხება, შევძლებ თუ არა მასთან კომუნიკაციას. რამე თუ მე ვთვლი, რომ ისინიც არიან ჩვეულებრივი ადამიანები, მე კი არ ვთვლი ეს ასეა. ზოგადად არ მყავს ნაცნობი სმენა დაქვეითებული არავინ, თუმცა მე მინდოდა, ანუ ლაპარაკი ძალიან მიყვარს და მინდოდა, რომ კომუნიკაციის ეს ხერხიც მესწავლა. ზოგადად ნახე ცოტა ზემოდან ქვემო, ჭირდება, ჭირდება. ესე არ აკეთებ ხალხსაჭყურე. სკოლის ბევრ სხვა ფუნქციასთან ერთად, ერთ-ერთი ჟესტური ენის შესახებ მოქალაქეებისთვის მართებული ინფორმაციის მიწოდება და გავრცელებაა. ადაპტირებული გარემოს შექმნა ამ შემთხვევაშიც წამყვანი ფაქტორია. ჭირდება ადაპტირებულ გარემო, რაც შეიძლება მეტ ადგილას, მეტ დაწესებულებაში, ორგანიზაციაში და ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ აი იმ ადამიანების რაოდენობა გავზარდოთ, ვისაც ეცოდინება მომავალში ჟესტური ენა. ჩვენი მოტივი და ჩვენი მიზანი არის სწორედ ის, რომ შევქმნათ ადაპტირებული და ხელმისაწვდომი გარემო სმენის არ მქონე ადამიანებისთვის. საინიციატივო ჯგუფების აქტიურობა შემოიფარგლება მწირი, ფინანსური თუ სხვა რესურსით. სწორედ ამიტომ სახელმწიფო უწყებების მონაწილეობა სტრატეგიულად მნიშვნელოვანია, როგორც განათლების მიღების, ისე მუნიციპალური სერვისების განვითარების კუთხით. 2019 წლის მერის ბიუჯეტის პროექტში უკვე მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ ქართული ჟესტური ენის ალტერნატიული სკოლა გაითვალისწინონ. მე ვთვლი, ეს ერთი ჩემი ლალი ჯაფარიძის სუბიექტური აზრია, რომ სკოლაში პირველი კლასიდან უცხო ენის სწავლებას უნდა ისწავლებოდეს ჟესტური ენა, რამე თუ თამაშით სწავლება არის ბევრად უფრო ადვილი და ამ ენას მე ვფიქრობ ბავშვები დაეუფლებიან და ყველას ექნებათ ერთმანეთთან აზრის გაზიარების საშუალება. ფეხი სიარულის.